Amar amogimzado, tra sauzme kiqvart. 100 eri miqebuli, rom kargi sauzme aris, kargi dghis garanti. Namdulot 100 tika. 12 metri romelia, tvkat nutriciologebis favoriti dilis produkti. Kvertsxi. Ara? Tapli? Ეგეც არა ცუდი, მაგრამ პრიორიტეტული არა. ეს არის თიკა შეროგი ყვარს დილაობით ჭამაშვილის პაპის. ეს არის პროდუქტი, რომლის მიღება ნებისმიერი ადამიანს შეუძლია, გარდა იმ ადამიანებისა, ვისაც გლუტენის ავტანობა გააჩნია. დღეს გეტყვით ხუთ მიზეზს, თუ რატომ უნდა მიირთვათ შვრია. მიზეზი ნომერი 1. ეს არის გარეგნობა და სილამაზე. Ვის არ უნდა კარგი კანი ქონდეს, როგორც ჩვენ და ლამაზად გამოიყურებოდი, ასევე როგორც ჩვენ. ამაში და გეხმარება შვრია. Ის იდეალური საკვები პროდუქტია, რომელსაც შეუძლია ქრონიკული კანის პათოლოგიების როგორც საპრევენციოდ იქნეს გამოყენებული, როგორც ასე ვთქვათ, ეგზემა, დერმატიტი და ასე შემდეგ. შვრიაში ძალიან დიდი რაოდენობით შედის, ვთქვათ, ანტიოქსიდანტები, ასევე ისეთი ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებები, რომლებიც კანს აძლევენ ელასტიკურ ფასეულობას. Არსებობს ეგეთი ნივთიერება მენდელევის პერიოდულ სისტემაში, თუთია, რომელსაც განსაკუთრებული როლი აკისრია ადამიანის ჯანმრთელობაში, ჩვენს ორგანიზმში და ბიოლოგიური ცვლილებების ფერმენტებში, როდესაც შედის ეს თუთია, იწვევს დეზინტოქსიკაციას, და პროპორციულად მოქმედებს კანში არსებულ ფორებზე და იწვევს ამ ფორების შევიწროებას. მეორე მიზეზი არის ის, რომ აძლიერებს კუნთოვან მასას და ცხეულის და კუნთების სიძლიერისთვის ცილა ყველაზე მთავარი კომპონენტია. Თუმცა აუცილებელი ასევე ჯანსაღი ნახშირწყლების გარკვეული დოზა. შვრის, ფაფის, დილით ჭამა ამ ყველაფერით შეავსებს ჩვენს ორგანიზმს. Statistikis mihedit, cu advinț pandilit, trebuie să șuriis papit, e greț o debuli, gulișete, bis, petredari, șemțerebuli, gulișete, este patologie, este o red, gamut, o ulia, sisclis, mokcevis, gamut, jobisevit. Am mai o tretică, aris, sačumis, momnelebeli sisteme. Ertilu pașuria, bočkoje, bis, triuri, normis, ert, mehutec, șiatkens. Amitom, tu gacu, hept, kučinat, slavis, probleme, bi, dilit, șuriis papa, șeuțuleli. Mehute mizezi, icueb, წონაში შემცირებას. Გვეხმარება ადვილად დანაკლებაში, ადვილად დანაკლება გამოპირობებულია ამით, რომ მოცულობა გვაძლევს ნაკლებ კალორას შვიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მას შეუძლია აფუება, შეუძლია შაქრის დონის დაბლა, დაწევა და დაბალანსება. გააჩნია სადრენაჟო ფუნქცია, იწვევს სწორედ მეტაბოლიზმის გაძლიერებას და დეზინტოქსიკაციას. ესე იგი, შვრიის მირთვევის შემთხვევაში ჩემი კუჭნაწლავი საათებით აწიკწიკდება? შვრია და პრობიოტიკი. რომელი პრობიოტიკი? ბიოპრომ 9, რა თქმა უნდა. ხო? ჩვენი ბიოპრომ 9 პრემიუმი? Შვრია ძნელი ასარჩევია სხვათა შორის, მაგრამ კიდე უფრო რთულია ალბათ პრობიოტიკის არჩევა. როგორ უნდა ავარჩიო სინამდვილეში პრობიოტიკი? Რა თქმა უნდა, ბიოპრომ 9 უნდა ეწეროს პრობიოტიკს, როდესაც შევიც. Არა, მე მაინტერესებს რა მაჩვენებლებით უნდა ავარჩიო ის. Ძალიან სწორი კითხვა არის თიკა და მინდა გითხრა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში FDA-ს მიერ შემოწმებული იქნა 656 პრობიოტიკების მწარმოებელი საწარმო. ნახევარზე მეტ შემთხვევაში აღმოაჩინეს ძალიან ბევრი ხარვეზი, რომელიც შემცველობაზე და აქტიურ ნიუტრიერებებზე იყო ორიენტირებული. უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად ორი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი. პირველი, ეს არის, რა თქმა უნდა, შემადგენლობა. უნდა შეხედო პირველ რიგში კოლოფს და დააკვირდე, მართალი ხარ, რამდენ შტამს შეიცავს თითო კაფსულა. 9 შტამი და 10 მილიარდი ბაქტერია. რაც უფრო მეტი შტამი არის, თიკა, მით უფრო მეტ მეგობარ ბაქტერიას მიიღებს ჩვენი ორგანიზმი. ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება წარმოებას. თუ წამ კოლობზე დატანებულია და აწერია GMP და GLP სტანდარტი. Certified მორჩაი, certified GMP holder, GMP-ს პრობელია. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ის არის. ეს ის არის. თიკა, ბიოპრომ 9 პრემიუმის ერთი კაფსულა, წარმოიდგინე, შეიცავს ორგანიზმისთვის აუცილებელ 9 ბაქტერიული შტამის 10 მილიარდ ბაქტერიას. მაღალტექნოლოგიური ეს კაფსულა უზრუნველყოფს ბაქტერიების სიცოცხლის უნარიანობას. შესაბამისად, ბიოპრომ 9 გამოირჩევა მაღალი სანდოობით და ეფექტურობით. მეორე, ეს არის სანდო, საიმედო და გამოცდილი ევროპული ფარმაცევტული კომპანია Valmark,
რომელსაც ევროპაში ლიდერი პოზიცია უჭირავს საკვებ დანამატების წარმოებელ კომპანიებს შორის. ამიტომ ბიოპრომ 9 პრემიუმი აპრობირებულია და რეკომენდირებულია ევროპის სამედიცინო საზოგადოების მიერ. Ძალიან დიდი მადლობა, რესო, ამ მომწურავი ინფორმაციისთვის დაუბრუნდით ჩვენს შრიას. Aba, vis, rogori, metodica, cum am zis, epis, vis, rogori, kiquars. Nu, de ce guahede, cu asta am zis, are uloși, tila, obit, timp, rog, alas, ar uquars, ar uquars. Ne-am gândit, მე ჩემი მეთოდი მაგდა ვერსია და მე ჩემსაც გაგანდა. მე ვიცი. რეზო გააქვს შენ? კი, რა თქმა უნდა. აი ესე. მიყვარს ძალიან მოწმე. მე მაგალითად აი კენკრას ვამატებ, ასევე დავამატებდი აუცილებლად ბანანს. მარცვს. როგორ არ მოაცილო ესე? არ მოვაცილებ და ისე. ნატოვითო? არ არ მოვაცილო ყუნწი? იმიტომ რომ სასარგებლო არის. ყუნწიანა ჭამკაცო? ყუნწიც. კენკრა მომჟავო არომატს აძლევს ფაფას, ზოგადად ხილი რა თქმა უნდა ძალიან სასარგებლოა ჩვენის ჯანმრთელობისთვის, ხოლო ვისაც უფრო მოტკბო გემოუყვართ, მათ შეუძლიათ თავისუფლად ბანანი დაამატოთ. Mă ყველაზე მაგარი ვერსია მე მაქ მე არ ვიცი მე ძალიან მიყვარს არ ვიცი ღირებულების თვალსაზრისით ის ინგრედიენტი რომელსაც დავამატებ რას უზავს და დავუმატებს ეგ თქვენ მითხარით გიხდები ისე მიყვარს ესე იგი ვიხებ ჩრიას ოჰო სამ კოვს სამი ზოგჯერ არ ყოფნის ხოლმე ისეთი კარგია და გემრიელი მე უკვე ცხელში ჩავამატებ ყველს მეგობრებო იმიტომ რომ მე არ მიყვარს ტკბილი რომელი ყველია თიკა ეს კონკრეტული არის თხის ყველი, მაგრამ მე ნებისმიერი ყველით მიყვარს. გინდა სულგუნით, გინდა იმერული ყველით, გინდა შებოლილი ყველით, მაგრამ მე ნებისმიერი ყველი. ესე იგი, ყველს ჩადებთ შიგნით და ხალხო, ორ წუთში გაქვთ ელარჯი. ეს არის დაუჯერებელი, ეს არის ბედნიერება, ეს არის დილის გაღვიძება და სიხარული. ასხავ ცხელ წყალს და აი ეს ყველი შემდეგ იწელებ. მე ვაფარებ ცოტა ხნით თავზე. ანუ ამას რა ქვია? ის ელარჯი. თავს ახურს. ჰა? აი ღომივით არის დედა, აი ორ წუთიანი ელარჯია. ეხლა მითხარით ყველი რა სარგებელს მომცემს დილას, კალციუმის გარდა და მონელებისთვის არაჩვეულებრივია, ნერვულ სისტემას აწყნარებს. თქვენ რას დაამატებთ? თვითონ გაიცი, ხა შენ თავს პასი. მე რაც ვიცი და ვისწავლებით. განსაკუთრებით ყველი წიმების, ცილების და ნახშირწყლების გადანაწილებით ყველი არგი სასარგებლო თვისებებით გამოირჩევა. მოკლედ, არ შეიძლება თქვენი სასურველი რეცეპტი, რადგანაც ასე გვასწავლეთ, რომ შვია არის შეუცვლელი პროდუქტი დილაობით, უკვე ვერსიები თქვენსია, რაც თავარია, ჩართეთ აუცილებლად რაციონში. ჩემი ვერსია, რომელიმე დილას მე დააგემოვნეთ და შემდეგ კვირას მომიყევით, კარგი? აუცილებლად. და სწორედ შემდეგ კვირაში ოქნებით ჩვენ ერთმანეთს. ნახვამდის!